ჩვენი სტუმარიკი სოზარ სუბარი გახლავთ, ძალიან ვრცელი რეგალია გაქვთ, ამიტომ მოკლედ ვიტყვით დევნილთა და განსახლების მინისტრი. მოგესალმებით ბატონო სოზარ, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა თქვენა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მანამ სანამ არჩევნების შეფასებას გთხოვდეთ, ძალიან საინტერესოა თემა, რომელმაც დღეს გაიჟღერა და საინტერესოა, რატომ არ მიიღო საქართველოს დელეგაციამ უკრაინის რეზოლუციის სასარგებლოდ კენჭის წყრაში მონაწილეობა და არის თუ არა ეს ერთგვარი პოლიტიკური შურისძიება მიხეილ სააკაშვილზე. როგორც ამას ოპოზიციური პარტიები და ექსპერტებიც დღეს განიხილავდნენ და აფასებდნენ. ძალიან კარგად განმარტეს, მე მგონი ჩვენ დელეგაციის წევრებმა და დამატებითი განმარტება ამაზე არ უნდა, ისევე როგორც არც დამატებითი კუდების მომბა ამ საქმეს არ ჭირდება. მოხდა სხვა ტექნიკური გაუგებრობა, დღის წესრიგი რაღაცნაირად არ იყო ცნობილი, სხვა შეხვედრა იყო დაგეგმილი, რაც შეეხება პოლიტიკურ შურისძიებას. შურისძიება რატო? იმიტომ რომ როგორც ახლა გავრცელდა ინფორმაცია, უკრაინაში აღძრეს საქმე და მე მგონი დაგვასწრებენ ამ კაცის გასამართლება, ას არ ამგონი ახლა ამაში. თუმცა ეკაბესელიამ გააკეთა დღეს განცხადება, საკმაოდ საგულისხმო, და ვციტირებ ამ განცხადებას: ხშირად უკრაინის დელეგაცია ძალიან აგრესიულად აფიქსირებს ჩვენს მიმართ პოზიციებს და ხშირად აშკარად ნაციონალური მოძრაობის პოზიციებს იზიარებს. ვთგავართ თუ არა რეალურად ორი პარტნიორი ქვეყნის დაპირისპირების ზღვარზე? მე გავიმეორებ იმას, რაც არა. როგორც მინისტრ კაბინეტის წევრს გეკითხებით ამ შემთხვევაში. გავიმეორებ იმას, რაც არაერთხელ მითქვამს, როდესაც უკრაინა ჩვენთვის არის ძალიან ძვირფასი მეზობელი, მეგობარი, პარტნიორი და მრავალსაუკუნოვანი ურთიერთობა გვაკავშირებს და ასევე დარწმუნებული ვარ, მომავალში ეს ურთიერთობა კიდე უფრო მჭიდრო გახდება და უფრო სერიოზული საფუძვლებს შეიძინებს. ეს არ არის მხოლოდ ორ სახელმწიფო შორის ურთიერთობა, ეს არის ურთიერთობა ორ ძალიან ახლო მდგომერს შორის, ლაპარაკია უკრაინელებზე და ქართველებზე. ამიტომაც ნებისმიერი ერის ისტორიაში შეიძლება არსებობდეს გაუგებრობები, შეიძლება არსებობდეს ესეთი დაძაბული მომენტები, მაგრამ არასდროს არ უნდა მივაქციოთ ამას ყურადღება, იმიტომ რომ გაცილებით მნიშვნელოვანია ეს წარსული და კიდე უფრო მნიშვნელოვანი, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ის მომავალი, რომელიც ზეც უნდა აიგოს ჩვენი ურთიერთობა. ამიტომ ცხადი არ არის სასიამოვნო, როდესაც შენი ქვეყნის ძებნილი პირები მაღალთანამდებობებზე ინიშნებიან მეგობარ ქვეყანაში. არ არის სასიამოვნო, როდესაც შენი ქვეყანაში ძებნილი პირი სახელმწიფო იქ მაღალთანამდებობაზე დანიშნული სააკაშვილს გულისხმობს და ქვეყნის გუბერნატორი გადატრიალებებს აწყობს და გეგმავს და ემუქრება ჩვენს ქვეყანაში. თუმცა ვიმეორებ, ეს არის დღემანდელი ამოცანა და რაღაც ზედმეტი განცხადებები თუ ზედმეტი მოქმედებებით ჩემი აზრია, რომ არ უნდა დავამძიმოთ ის ურთიერთობა, რომელიც ხვალზეგ ისევ იქნება ძალიან მჭიდრო, პარტნიორული და მეგობრული. ეს არის ჩემი და ჩვენი სახელმწიფოს ერთადერთი პოზიცია. როგორც ჩვენ ხედავთ, მართველი გუნდი ძალიან აქტიურად ემზადება მომავალ პარლამენტში შესასვლელად განიხილება კულუარებში მომავალი პარლამენტის თავმჯდომარის, ასე ვთქვათ, კანდიდატურა და ერთ-ერთი ვინც სახელდება მათ შორის არის ირაკლი კობახიძე. საინტერესოა თქვენთვის რამდენად მისაღებია ის, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, და თქვენ თუ მოისაკლისებთ პარლამენტში თქვენს ისეთ მრავალწლიან პარტნიორებს, როგორიც არიან დავით უსუფაშვილი, ირაკლი ალასანია. თუ ქართულ პარლამენტარიზმზე ვილაპარაკებ, ქართული პარლამენტარიზმის ისტორიაში შეიძლება ითქვას დღემდე ყოველ შემთხვევაში ყველაზე დიდი სახელი, ვინც მართლა შექმნა თანამედროვე პარლამენტის სახე, იყო ზურაბ ჟვანია, მაგრამ დრო მიდის, ადამიანები იცვლებიან, ასე რომ მოსაკლისებაზე ლაპარაკი ზოგადად ალბათ არ იქნება სწორი. ჩვენს პარტნიორებს ჰქონდა შანსი, ყოფილიყვნენ და პარლამენტში ვერ გაართვა დაკისრებულ მოვალეობას თავი. ჩვენს პარტნიორებს ჰქონდა შანსი დღეს ყოფილიყვნენ აქტიურ პოლიტიკაში, პოლიტიკაში დარჩნენ ბუნებრივია, მაგრამ ყოფილიყვნენ პარლამენტში, გნებავთ ოცნებასთან ერთად, გნებავთ ერთმანეთთან, რომ კოალიციები არ გაეკეთებიათ, მათ ეს არ გააკეთეს, მათ თვითონ გადაწყვიტეს თავისი ბედი. Ну, ახლოესი თქვათ, მინიმუმ 1 წლის განმავლობაში შემდეგ თვითმართველობის არჩევნები მოდის და ყოველას ბუნებრივი არც ერთი კარი სამუდამოდ არ იკეთება. პოლიტიკა ისეთია, სადაც ყოველთვის იცვლება ფიგურები და ეს არის ნორმალური პროცესი. რაც შეეხება კულუარულ განხილვებს, კულუარული განხილვებზე ლაპარაკები მიდის მედიაში და სინამდვილეში ამის უკან არაფერი არ ადგას. არანაირ ესეთი კულუარული განხილვები არ ხდება. ის რომ გუნდში მსჯელობა შეიძლება მიდიოდეს, ეს არის არა კულუარული განხილვა, ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი. ეს პროცესი დაწყებული იყო დიდი ხნით ადრე გამარჯვებამდე, 8 ოქტომბრამდე, იმიტომ რომ ვიცოდით გამარჯვებით 6 თვით ადრეც, 8 თვით ადრეც და ამ თემებზე მსჯელობა მაშინაც იყო დაწყებული. ეხლა ამაზე მეც სამწუთში არ ვიტყვი, ეს ყველაფერი
ოფიციალურ სახეს მიიღებს მაშინ, როცა პარლამენტი დაკომპლექტდება, როცა პარლამენტი ცნობს უფლებამოსილებას, როცა უხუცესი გახსნის პარლამენტის ხდომას და შემდეგ დაიწყება უკვე მსჯელობა ვინ უნდა იყოს. თუმცა ბატონო სოზარ, გატყობთ რომ მაინც გიჭირთ დავით უსუფაშვილზე საუბარი, ჩვენ გვახსოვს 2012 წლამდე თქვენი კონფლიქტი. საინტერესოა, ამ 4 წლის განმავლობაში თქვენ როგორც ერთი გუნდის წევრებმა შეძელით რომ ერთმანეთში ურთიერთობა მოგეგვარებინათ თუ ურთიერთობა დარჩა სწორედ იმ დონეზე, რა დონეზეც იყო 2012-მდე. დავით უსუფაშვილთანაც და რესპუბლიკური პარტიის სხვა წევრებთანაც ერთად ჩვენ მოვიგეთ ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა, ეს იყო ბრძოლა საქართველოში დემოკრატიის გამარჯვებისთვის. ეს იყო ბრძოლა 2012 წლის 1 ოქტომბერს და მანამდე მთელი ერთი წელი, როცა ჩვენ ერთად ვიდექით პრაქტიკულად ბარიკადებზე, იმიტომ რომ ის არ იყო არჩევნები, ის იყო ბრძოლა ბარიკადებზე, როცა ჩვენ ვიბრძოდით სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ. ამის შემდეგ იყო 4 წელი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში, უაღრესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მართლა მოხდა ფორმირება, როგორც რეალურად ფორმირება საქართველოს პროდასავლური კურსის, ისე საქართველოს ფორმირება როგორც ადამიანის უფლებების პატივისცემაზე და ღირებულებებზე დამყარებული სახელმწიფოსი და ამ ბრძოლაში ჩვენ ვიყავით ერთად თანამებრძოლები, მიუხედავად პერიოდული კინკლაობისა, მიუხედავად პერიოდული აზრთა სხვადასხვაობისა, სადაც მე არ ვიტყვი რომ ყოველთვის ძირითადად მაინც რაზე კინკლაობდით, დიახ. მილიონი თემა იყო, მას არ აღნიშნავ. მე არ ვიტყვი რომ ყოველთვის ჩვენ ვიყავით მართლები ან ყოველთვის ისინი იყვნენ მართლები. პოლიტიკურ ბრძოლაში ყოველთვის მოსულა ასეთი თემები, ისევე როგორც იგივე თინახი დაშენილი, რომელიც იყო მინისტრთა კაბინეტის წევრი, ჩვენ ერთად ვიბრძოდით. რამდენიმე დღის წინ მე გავაკეთე განცხადება გუშინ, თუ არ ვცდები რომ ვიყავი გაოცებული იმ განცხადებებით, რაც მე მოვისმინე რესპუბლიკური პარტიის ლიდერებისგან, რომ ისინი ოღონდ კი იყოს, ოღონდ კი არ იყოს საკონსტიტუციო უმრავლესობა და ისინი მხარს უჭერენ ჩემი აზრით დანაშაულზე დაფუძნებულ ერთობას, პარტიას, რომელსაც ჰქვია ნაციონალური მოძრაობა, თუმცა დღეს გარკვეული კომენტარებით მივხვდი, რომ თლად სწორი ალბათ მე არ ვიყავ, იმიტომ რომ რესპუბლიკური პარტიის ზოგიერთი ლიდერი, მაგალითად თინახი დაშელი, ძალიან მკვეთრად გაემიჯნა ამ განცხადებებს, აღმოჩნდა რომ დათო რაგორია ბერძენიშვილი და რამდენიმე ადამიანის იმ ვიმედოვნებო რომ მათ პირად აზრად რჩება რომ ისინი მზათარიან მხარი დაუჭიროს ნაციონალურ მოძრაობას, დამნაშავეთა პარტიას, რომელსაც ერთად ვებრძოდით. ასე რომ მე გამიხარდა რომ ეს არ არის რესპუბლიკური პარტიის ერთიანი აზრი. მაინც საინტერესოა ის თემები, რომელზეც თქვენ მაგალითად კამათობდით უსუფაშვილთან. სად იყო თქვენი გადაკვეთის წერტილი ამ შემთხვევაში? თქვენ მინისტრთა კაბინეტის წევრი ხართ დღემდე, ის პარლამენტის თავმჯდომარეა. ძალიან ბევრი საკითხი იყო ესეთი დაწყებული, ზუსტად ვერც ვიხსენე მაგალითად კამათები, რომლებიც შეეხებოდა მოსმენების კანონს. ხო, აქ მე ვერ ვიტყვი რომ რომელიმე მხარე ხალსახად მართალია, იმიტომ რომ სიმართლე ის არის რომ ქვეყანას მოსმენები კანონი უნდა იყოს ისეთი, რომელიც ერთის მხრივ უზრუნველყოფს ეროვნულ უსაფრთხოებას, მეორის მხრივ უზრუნველყოფს ადამიანის უფლებების დაცვას. ჩვენ რომ ავიღოთ აი სტერილური მიდგომით რომ ადამიანის უფლებები არის მთავარი და საერთოდ დავივიწყოთ ყველაფერი ამ ქვეყანად უსაფრთხოება არსებობს, შეიძლება მივიღოთ ადამიანის უფლებების ბევრად უფრო მასობრივი დარღვევები, ტერაქტები, სახელმწიფო გადატრიალებები და ასე შემდეგ. მეორე მხრივ არ შეიძლება ეს იყოს უკონტროლო და მარტო ერთი უწყების ხელში, ასე რომ სიმართლე აქ არასდროს არ არის რომელიმე ერთ მხარეს, სიმართლე არის ყოველთვის შუაში და ამ ვითარებაში ერთმანეთის მოსმენა, ერთმანეთის აზრის გაზიარება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი ყველაზე მკიუნეული საკითხი წამოუწია, თუმცა იყო ცხადია გაცილებით პატარა თემები, რომლებიც ისე მართლა წრულმანი კინკლაობის ფორმას იღებდა ზოგჯერ და არ მგონია ხამაზე ძალიან ღრმად შესვლას აზრი. თუმცა უცნაურია, როდესაც ასეთ განცხადებას აკეთებს ყოფილი სახალხო დამცველი. ყოფილ სახალხო დამცველს და ალბათ არც მოქმედს არ უნდა რომ ქვეყანაში იყოს აფეთქებები და ყოველდღე ტერაქტის საფრთხის წინაშე ვიდგეთ. ასე რომ ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული და უცნაური რა ნახეთ. არა, სწორედ გამოდის რომ რესპუბლიკელები უფრო გამოდიოდნენ ადამიანის უფლებების დაცვის მომხრე ვიდრე თქვენ. მე გეტყვით რომ არაფერი არ არის ადამიანის უფლებების ისეთი კარგი დაცვა როგორც რომ დაცულები ვიყოთ ტერაქტებისგან. ამას აკეთებს სოფლიოს ნებისმიერი ქვეყანა და ხა თქვენ ისეთ თქვა გინდათ რომ თქვა შეერთებული შტატები, საფრანგეთი, გერმანია, ინგლისი არ ღვევენ მასობრივად ადამიანის უფლებებს. ჩვენ ვამბობთ რომ ქონდეს იგივე სტანდარტი რაც არის იმ ქვეყნებში და მე იმასაც ვერ ვიტყვი რომ რესპუბლიკური პარტია ასე ცალსახად
მოწინააღმდეგე მხარეს იდგა რესპუბლიკურ პარტიაში იყო 2-3 ადამიანი, რომლებიც თქვათ უფრო აპატეთან გამოთქმისთვის NGO-შნიკური პოზიციიდან აკეთებდა განცხადებებს, იყვნენ ადამიანები, რომლებიც ძალიან ღრმად და სახელმწიფოებრივად უდგებოდნენ ამ საკითხს, მათ შორის ერთ-ერთად შეიძლება სწორედ დავით უსუფაშვილიც დავასახელოთ, რომლის პოზიციები შეიძლება ჩემთან უფრო ახლოს იდგა, ვიდრე თქვათ მისივე გუნდის ზოგიერთ წარმომადგენელთან. ისევ და ისევ ვიმეორებ, ეს არის სახელმწიფოებრივი ცხოვრების ნაწილი და იმის ნაწილი, როგორ უნდა მოვაწყოთ ჩვენი ქვეყანა, რომ ამ ქვეყნის ყველა ბორბალი თანაბრად მუშაობდეს და თანაბრად მოძრაობდეს. უსაფრთხოებაც, ადამიანის უფლებების დაცვაც, ეკონომიკის სწრაფი განვითარებაც და ამ ეკონომიკის სწრაფი განვითარებისთვის თქვათ არ ხდებოდეს ზედმეტად სწრაფი გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ არც ზედმეტი ბიუროკრატიული ბარიერი. ეს ფორმულა, სად არის ბალანსი, არ არსებობს. ეს ფორმულა მუდმივად ყოველდღიურად უნდა გამოუძებნოთ. იგივე თქვათ შეერთებულ შტატებში 11 სექტემბრის ტერაქტების მერე ძალიან ბევრი კანონმდებლობა გადაიხედა და ზოგიერთი კანონმდებლობა იმდენად გადაიხედა და იმდენად თქვათ მეტი თავისუფლება მიეცათ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ შეგვიძლია დღევანდელი გადასახედი და უკვე თქვათ, რომ აქ უფლებების დარღვევის ხარჯზე გაიარა ამ გაზრდამ და შემდეგ დაბრუნდა ისევ გარკვეულ წონასწორობას დაუბრუნდა და ეს წონასწორობა არასდროს არ არის მუდმივი, ეს არის მუდმივად საძებნელი და ამისთვის მზად უნდა ვიყოთ. საინტერესო, თქვენ საუბრობთ ადამიანის უფლებებზე და პრეზიდენტის უფლებებს თუ სჭირდება დღეს დაცვა, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ დაანონსებულია, რომ ფაქტობრივად მართველი გუნდის ხელში არის საკონსტიტუციო უმრავლესობა, რაც შესაძლოა იყოს გამოყენებული ერთ-ერთი ცვლილების მისაღებად და ეს ცვლილება შესაძლოა იყოს პრეზიდენტის არჩევის წესის შეცვლა. და რა შეშე პრეზიდენტის უფლებები? ამ შემთხვევაში პრეზიდენტს ის უფლება ილახება? პრეზიდენტის უფლება ილახება, როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაცია ამბობს, საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება და შემდეგ განხორციელება, ეს იქნება პირადი ვენდეტა გიორგი მარგოლაშვილის წინააღმდეგ. ურჩი პრეზიდენტი, რომ არ ყოფილიყო, არ დადგებოდა ეს საკითხი დღეს წესრიგში. ასეთია განცხადება პრეზიდენტის ადმინისტრაციის. სასაცილო მდგომარეობაში იგდებენ თავს რჩევლები, რომლებიც ამ ტიპის განცხადებებს აკეთებენ. მაინც რომ განმარტოთ უფლებები, ცხადია, ამას არაფერი საერთო არ აქვს უფლებებთან. პრეზიდენტს იქნება მანამ პრეზიდენტი, სანამ ამოწურავს თავის უფლებამოსილების ვადას. შემდეგ იქნება პრეზიდენტი ის, ვისაც აირჩევს ქართველი ხალხი. ქართველი ხალხი აირჩევს პირდაპირ კენჭისყრით, თუ აირჩევს ქართველი ხალხის მიერ არჩეული პარლამენტი მისი უმრავლესობით, თუ რა ქვია, როგორც ძველი აღთქმის როც იყვნენ წინასწარმეტყველები, რომლებსაც ღმერთი მოავლენდა ხოლმე და რაღაც ესეთ წელს შემოიღებთ, ეს არის მომავლის საკითხი და არაფერ შუაში არ არის, არც გიორგი მარგველაშვილის პიროვნებასთან, არც მის უფლებებთან. მისი უფლებების შელახვა იქნებოდა, რომ ვიღაცამ ვთქვათ დაკითხვაზე დაიბაროს, ისე რომ ამის საფუძველი არ არსებობდეს, რაც ხადია ღიმილის მომგვრელია, ხო? ასე რომ ეს არის არანორმალური, როდესაც ადამიანები ლაპარაკობენ, რომ ქვეყანაში თუ გვინდა კონსტიტუცია გავასწოროთ და სწორი სახელმწიფოებრივი მართველობის მოდელი შემოვიღოთ, ეს თურმე ვიღაც პიროვნებას უკავშირდება და ვიღაც უფლებების დარღვევა ან რაღაც ვენდეტა. არასერიოზული მსჯელობები ცოტა შემაწუხებელია. საინტერესო, თუ გაგრძელდება ზოგადად ეს დაპირისპირება პრეზიდენტის ადმინისტრაციასა და მართველ გუნდს შორის სხვადასხვა საკითხებზე. ციტრო, მე ვერ გეტყვით ამაზე პასუხს, ვერ გაგცემთ, იმიტომ რომ მგონია, რომ ის განცხადებები, რომლებიც პერიოდულად კეთდება ხოლმე, რაღაცა აი სერიოზულად ვერ აღვიქვამ, რა. სერიოზულად ვერ აღვიქვამ სიტყვა ვენდეტა, მაპატიეთ რა, სიტყვა ვენდეტას. სერიოზულად ვერ აღვიქვამ, როდესაც პრეზიდენტის აპარატის წარმომადგენელი გამოდის ტრიბუნასთან დგება და აცხადებს, რომ თურმე პარლამენტარი, რომელიც ბედავს ბრჭყალებში და მსჯელობს, როგორი უნდა იყოს ქვეყნის კონსტიტუციური მოწყობის მოდელი, ეს არ არის პარლამენტარის საქმე და პარლამენტმა მიხედოს თავის საქმეს. ამათ არიციან ეტყობა, რა არის პარლამენტის საქმე, არიციან პარლამენტი რას ნიშნავს და არიციან პარლამენტარიზმის არც ისტორია, არც შინაარსი, არც დანიშნულება. პარლამენტი არის ორგანო, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკას. პარლამენტი არის ორგანო, რომელიც არის ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის და უფლებამოსილების მქონე და მისი ლეგიტიმაცია მოდის ხალხიდან. პარლამენტი არის ორგანო, რომელიც საზღვრავს ქვეყანაში იქნება საპრეზიდენტო მმართველობა, კონსტიტუციური მონარქია, რესპუბლიკა, რა ქვია, საპარლამენტო რესპუბლიკა თუ ნებისმიერი სხვა ფორმა. ეს არის პარლამენტი და ესე აგდებით, როცა ლაპარაკობს ვიღაცა, რომელიმე რანგის ჩინოვნიკი პარლამენტზე,
უბრალოდ გამაბნეველია ძალიან და მგონია რომ მათ არიციან სად გადის მათი უფლებამოსილების ზღვარი. ნებისმიერ ქვეყანაში ეს იქნებოდა უსერიოზულესი სკანდალი. ჩვენ უბრალოდ ისე შევეჩვიეთ ასეთ არასერიოზულ გამოთქმას, რომ ისე გავატაროთ თითქოს აქ არაფერია და არ არის მართ სწორი. თუმცა პრეზიდენტსაც აქვს საკუთარი აზრის გამოთქმის უფლება. საქართველოს მოსახლეობამ აირჩია. მე არ ფიქრობ, რომ პრეზიდენტის აზრი ის არის და პრეზიდენტი იმას ფიქრობს, რომ საქართველოს პარლამენტს და საქართველოს პარლამენტის წევრს არ აქვს უფლება იმსჯელოს, როგორი მოწყობა უნდა იყოს ქვეყანაში. უბრალოდ მე მგონია მისი თანამდებობის პირები, სხვადასხვა რანგის თანამდებობის პირები აძლევენ თავს ცოტა მეტ უფლებას თორე. მე რო ფიქრობდი, რომ პრეზიდენტი იმას ფიქრობს, რომ პარლამენტს არ აქვს ამის ამაზე ფიქრის და ამაზე მსჯელობის უფლება, გაცილებით ცუდ ხასიათზე ვიქნებოდი ახლა. და ისევ მინდა დავუბრუნდეთ გარანტირებულ საკონსტიტუციო უმრავლესობას. გვახსოვს ასევე დავით უსუფაშვილის განცხადებები, რომ ქართული ოცნება ღიად გადის იმ გზას, რაც გაიარა ნაციონალურმა მოძრაობამ. ჩვენ რა თქმა უნდა ისიც კარგად გვახსოვს, როდესაც თქვენ ძალიან აქტიურად აკრიტიკებდით ნაციონალური მოძრაობის ერთპიროვნულ მართლობას. ხომ არ არის ახლა საფრთხე იმისა, რომ იგივე შეიქმნას ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, რადგან ქართული ოცნების ხელში იქნება მართლობის ყველა ბერკეტის და საკონსტიტუციო უმრავლესობა, იგივე საშიშროების წინაშე აღმოჩნდეს ქართული ოცნებაც? მე ძალიან კარგად მახსოვს, მიხელ სააკაშვილი ჯერ არ იყო პრეზიდენტად არჩეული, უკვე ნოემბრის შემდეგ პირველი შეხვედრა როცა იყო მასთან, მე არ ყოფილვარ იმ შეხვედრაზე, მაგრამ იქიდან გამოსული თინა ხიდაშელის რეაქცია მახსოვს, რომ მორჩა საქართველოში დამთავრდა დემოკრატიის ნიშანწყალიც კი, იმიტომ რომ ეს კაცი არაპირებს, რომ ქვეყანაში იყოს დემოკრატია, ეს კაცი აპირებს, რომ იყოს ერთპიროვნული მმართველი. რამე შეატყო, თქვათ, გიორგი კვირიკაშვილს ასეთი თინა ხიდაშელმა, მე მეეჭვება. აქ პიროვნებებზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული. რა თქმა უნდა, ჩვენ ვამბობთ, რომ ინსტიტუციური სიმყარე საჭიროა და ამისკენ მივდივართ, ეს ერთ დღეში არ ხდება, მაგრამ ყველაზე მყარ ინსტიტუციურ დემოკრატიული ინსტიტუციები, სადაც ყველაზე მყარი ამ ქვეყნებშიც კი შეიძლება უცებ ერთმა პიროვნებამ ძალიან სერიოზული ცვლილება მოახდინოს. ახლა მე არ ვიცი როგორ დამთავრდება ამერიკაში არჩევნები, მაგრამ დამერწმუნებით ალბათ, რომ ორ კანდიდატს შორის ნებისმიერის გამარჯვება იქნება კარდინალურად განსხვავებული მეორისგან. თქვა ტრამპი სრულიად სხვა მოდელს აერჩევს მართვის, მაშინ როცა ჰილარი კლინტონის მართვის მოდელი იქნება სხვა. იგივე ცვლილებები, რომელიც 8-11-ის შემდეგ გატარდა წეგანთქი უფლებების შეზღუდვის ხარჯზე, სხვა პრეზიდენტი რო ყოფილიყო, შეიძლებოდა ეს ასე არ მომხდარიყო. ასე რომ პიროვნებები აქ ძალიან ყველაზე ესეთ ჩამოყალიბებული ისტორიული დემოკრატიებშიც კი პიროვნებები გარკვეულ როლს ახდენენ და ამის საფრთხე დღეს არ ჩანს. დღეს ჩვენ მივდივართ იქითკენ, რომ სწორედ ინსტიტუციები შევქმნათ, მყარი დემოკრატიული ინსტიტუციები. თუ ავიღებთ, თქვათ, დღევანდელი ხელისუფლების ურთიერთობა სამოქალაქო სექტორთან, ვერ დაასახელებთ ევროპის სათუ ამერიკის ვერცერთ დემოკრატიულ ქვეყანას, სადაც უფრო მეტი და უფრო ღრმა დიალოგი არსებობდეს სახელმწიფოსა და სამოქალაქო სექტორ შორის. გადაწყვეტილების მიღების პროცესში ისეთი ჩართულობა, როგორიც არის საქართველოში, არ ხდება არსად. წარმოუდგენელია, რომ თქვათ, სიტყვაზე რაც ხდება დღეს პირადად ჩემ სამინისტროში, ხო, როცა არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობის გარეშე არ წყდება არც ერთი ბინის გაცემა, არც ერთი, რა ვიცი, 50 ლარიანი დახმარების გაცემა, მსგავსი დაშვება კონდეს რომელიმე, ვთქვათ, გერმანიაში, საფრანგეთში, სამოქალაქო სექტორს რომელიმე სახელმწიფო უწყების მუშაობაში. ასე რომ ეს არის ჩვენი ყოველდღიურობა, ეს არის ჩვენი მიდგომა და მსგავს რამეს ხადე ვერ გაიხსენებს წინა ხელისუფლების პირობებში. მეორეც, საკონსტიტუციო უმრავლესობა ერთადერთ შესაძლებლობას აძლევს პარლამენტს და ხელისუფლებას, რომ შეცვალოს კონსტიტუცია, თორე სხვა აბსოლუტურად ყველა ძალაუფლება დღეს მოქმედ მთავრობას ჰქონდა, იმიტომ რომ შეეძლო ნებისმიერი კანონის მიღება, შეეძლო ნებისმიერი საკითხის გატანა, შეეძლო პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა, ყველაფერს აკეთებდა გარდა კონსტიტუციის შეცვლისა და კონსტიტუციის შეცვლაზე არ გადის გზა ავტოკრატიისკენ. კონსტიტუციის შეცვლაზე სამაგიეროდ გადის გზა, რომ გქონდეს უფრო ნორმალური კონსტიტუცია. ამ ნორმალური კონსტიტუციის მიღების მნიშვნელობას აღიარებდა დავით უსუფაშვილიც და ჩვენი ყველა პარტნიორი უკვე ჯერ კიდე არსებულ პარლამენტში, თუმცა ქმეღმე ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ ვერ შეიკრა ის რაოდენობა ხმებისა, რომელიც თუნდაც ყველაზე აუცილებელ ცვლილებას გაატარებდა და ესე იგი საჭიროა ხო ეს ცვლილება და ამიტომ ეს კარგია თუ ამ ეტაპზე იქნება. მეორე,
რატო გვაქვს ჩვენ ახლა ისე ლაპარაკობთ თითქოს რაღაც დაჩვენი დანაშაულია რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა გვაქვს. გადაელახათ ბარიერი და არ გვექნებოდა. თუ ან ვერ შეაფასე, თუ ვერ შეაფასე, სწორად თუ ვერ კი არა, ვერ შეაფასე, ხო სწორად ავიძალები. ესე იგი არ არიან ძალიან ღრმად პოლიტიკურად გამოცდილები ან რაღაცა და შეეკრათ ალიანსები, გაერთიანებული იყვნენ, რაღაცა სხვა პროგრამა წამოეყენებინათ და არ გვექნებოდა ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა ერთობლივად მივიღებდით იმ საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელთა გატარებაც მართლაც არის აუცილებელი და დღესაც არ ვაპირებთ ჩვენ ერთპიროვნულად ამის გაკეთებას, დღესაც ჩვენ ამას ვაკეთებთ ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსით და არამხოლოდ პარლამენტის მიღმა დარჩენილ პოლიტიკურ პარტიებთან კონსენსუსით, არამედ გაცილებით ფართო საზოგადოებრივი მონაწილეობით. თქვენ როგორც ყოფილ უფლებადამცველს მინდა კითხოთ, თუ კი დადგება ზღის წესრიგში რამდენიმე ცვლილება საკონსტიტუციო, თქვენ თუ იქნებით მაგალითად ქორწინების შესახებ, ასე ვთქვათ, ცვლილების მომხრე? მე არ გონია რომ მე ვიყო ყოფილი უფლებადამცველი, მე მიმაჩნია რომ ვარ უფლებადამცველი და ასე ვიქნები ყოველთვის. რა თქმა უნდა, მე ამას მხარს დავჭერ. კი ბატონო. და თქვენ რატო ფიქრობთ, რომ ამას უფლებების დაცვასთან რამე საერთო აქვს? თუ ამ ცვლილების შეტანა კონსტიტუციაში ეს არის უფლებების დარღვევა, მაშინ გამოდის, რომ უფლებების დარღვევა ყოფილა დღეს სამოქალაქო კოდექსში არსებული ჩანაწერი, რომლის თანახმადაც ქორწინება ეს არის ურთიერთობა მამაკაცსა და ქალსა და კაცს შორის, მამაკაცს შორის. და თუ ეს უფლების დარღვევად მიგაჩნიათ თქვენ, რა ჩავწერეთ? გავაუქმოთ და რა ჩავწერეთ? ეს ამაზე კამათი შორს, ამას არა უფლებების დაცვასთან არანაირი კავშირი. კი ბატონო. როგორ ემზადება არჩევნების შემდეგ ცვლილებებისთვის მთავრობა და რეალურად უნდა ველოდოთ თუ არა ცვლილებებს მინისტრთა კაბინეტში და თქვენ თუ შეინარჩუნებთ თქვენს პოსტს? ეს არის თემები, რომელზეც ალბათ პრემიერ-მინისტრმა უნდა ილაპარაკოს. იყო უკვე ამაზე საუბარი გუნდის შიგნით? მე არა მაქვს ამაზე ინფორმაცია, პირადად მე არ მქონი არანაირი კონსულტაციები. ამაზე პრემიერ-მინისტრი მიიღებს გადაწყვეტილებას. მე რა თამას ვიტყვი, რომ ზოგადად ცვლილებები იყო, არის და იქნება და მუდმივად იქნება. რამდენად მასშტაბური ცვლილებები იქნება ამ ეტაპზე? ეს კითხვები ალბათ პრემიერ-მინისტრს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ იყავით დღეს ჩვენ გადაცემის სტუმარი. შეგახსენებთ, რომ დევნითა და განსახლების მინისტრი ოზარ სუბარი სტუმრობდა გადაცემას 360 გრადუსი.